საქართველოს უნივერსიტეტის ჯანმრთელობისა და მეცნიერებების სკოლის სახელით დღეს გაგიზიარებთ საინტერესო რჩევებს ჭარბი წონის თაობაზე. რჩევები შეეხება იმას, თუ რომელი სამი დაავადება უნდა გამორიცხოთ თქვენ, როცა წონაში მოიმატებთ და რომელი სამი კვლევა უნდა ჩაიტაროთ რეგულარულად, რომ ჩვენ არაფერი გავგებაროს სერიოზული. მაშინ დავიწყოთ. როცა ადამიანი წონაში იმატებს, ალბათ შეგიმჩნევიათ ხო, თითქმის არაფერს მიირთმევთ, მაგრამ წონაში მაინც იმატებ. როგორ უნდა მოიქცეო? ჩემი რჩევა იქნება, რომ აუცილებლად უნდა გამორიცხოს ამ შემთხვევაში ფარისებრი ჯირკვლის დაავადება, რომელიც გულისხმობს მაგალითად ჰიპოთირეოზს. როდესაც ფარისებრი ჯირკვალი ვერ გამოყოფს თავის ჰორმონებს თიროქსინს და ტრიიოდთირონინს, ამ შემთხვევაში სხეულში მეტაბოლიზმი ქვეითდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ჩვენ უჯრედებში მიტოქონდრიები არ მუშაობს და ვერ წვავს ნახშირწყლებს, ცხიმებს და მერე რა, მერე ის, რომ ბევრს განაკი არ მიირთმევთ, მაგრამ წონაში საგრძნობლად იმატებთ. ჰიპოთირეოზისთვის დამახასიათებელი სხვა ნიშნები გარდა იმისა, რომ წონაში მოიმატებთ, ასევე შეიძლება იყოს თქვათ მიდრეკილება შეკრულობის გამო, რომ ქვეითდება პერისტალტიკა. ასევე შეიძლება იყოს თქვათ მიდრეკილება გუნებაგანწყობის დაქვეითების გამო, დეპრესიული ადამიანი ხართ. ასევე შეიძლება იყოს გამოხატული მაგალითად სიცივის აუტანობა და კიდევ ბევრი სხვა ნიშანი, მათ შორის გულისცემის გაიშვეთება, დაბალი წნევები და ასე შემდეგ. ამიტომ თუ თქვენ ეს ნიშნები გეცნობათ ან ისინი გაწუხებთ, სასურველი არის, რომ ჰიპოთირეოზი აუცილებლად გამოიცხოს. ამისთვის ჩვენ უნდა მიმართოთ უშუალოდ ექიმს და ჩავატაროთ კვლევები საკუთრივ ჰორმონების კუთხით. ხო, იქ შემოწდება TSH-ის რაოდენობა, შემოწდება თავისუფალი თიროქსინის შემცველობა და დადგინდება გაქვთ თუ არა თქვენი ჰიპოთირეოზი და მისი რომელი ფორმა გაცხებთ უშუალოდ. მეორე რაღაც, რა თქვენ ყოველთვის უნდა გამორიცხოთ, როცა თქვენ ხართ ჭარბწონიანი, ეს არის უშუალოდ კუშინგის სინდრომი. კუშინგის სინდრომი ეს არის დაავადება, რომლის დროსაც თირკმელს და ჯირკვლის ქერქი გამოყოფს ძალიან ბევრ კორტიზოლს. მერე ის, როცა კორტიზოლი სხეულში ძალიან ბევრია, ადამიანს მუცლის მიდამოში აქვს სიმსუქნე, მაგრამ კიდურები გამხდარი აქვს. მუცელზე კი ადევს, ასე რომ თქვა, და ეს ჭარბი წონა. გარდა ამისა, ამ კორტიზოლს შემოაქვს ძალიან ბევრი წყალი და ნატრიუმი ჩვენ სხეულში, რის გამოც ჭარბ წონასთან ერთად ასევე აწუხებთ მაღალი წნევაც, ხომ აქვს არტერიული ჰიპერტენზია. გარდა ამისა, ასევე შეიძლება გამოხატული იყოს სტრიები, დამახასიათებელი ლაქები, მაგალითად მუცელზე. შეიძლება ასევე იყოს თქვა კუნთების სისუსტე. ხდება ეს მოძრაობა ძალიან უჭერს ადამიანს და იქ ასევე შეიძლება გამოხატული იყოს მათ შორის ბეჭებს შორის ცხიმის დაგროვება. სხვადასხვა კუშინგის სინდრომის გავრცელება არც თუ ისე იშვიათია ჩვენს რეალობაში, ამიტომ აქაც ჩვენ უნდა მივმართოთ ენდოკრინოლოგს და ჩავიტაროთ შესაბამისი კვლევები, მათ შორის დექსამეთაზონის სუპრესიის ტესტი ან კორტიზოლის რაოდენობის განსაზღვრა, მაგალითად ნერცხში. კიდევ ერთი, რასაც მე აუცილებლად გირჩევთ, ეს არის ის, რომ მით უმეტეს თუ საქმე ეხება რა თქმა უნდა ქალბატონებს, ეს არის საკვერცხების პოლიკისტოზის შემოწმება. საკვერცხების პოლიკისტოზი, ანუ საკვერცხების პოლიცისტოზი, ეს ბერძნული ლათინური ვარიაციები ამ დაავადებისა, ეს არის დაავადება, რომლის დროსაც ჭარბწონიან ქალბატონს საკვერცხე უზიანდება. რატო ზიანდება საკვერცხები ჭარბწონის დროს? იმიტომ რომ ბევრია ინსულინი. ჭარბწონიანებს ბევრი ინსულინი აქვთ. ძალიან ბევრი ინსულინი აზიანებს ჰიპოფიზს და ამის შედეგად ჰიპოფიზი გამოყოფს ძალიან ბევრ მალუთენიზებელ ჰორმონს და ძალიან ცოტა ფოლიკულო მასტიმულებელ ჰორმონს. მე რა პრობლემაა? პრობლემა არის ის, რომ ამ შემთხვევაში საკვერცხებში უკვე ფოლიკულები ვეღარ ვითარდება და ხარდება ცისტები. ბევრი ცისტა ყალიბდება, ამიტომაც ვქვია ამ დაავადებას საკვერცხების პოლიკისტოზი, პოლიცისტოზი. მე რა პრობლემაა? ხა დაფიქრდი, თუ ქალბატონს ჭარბწონიან საკვერცხებში იქნება ძალიან ბევრი ცისტა, იქნება საკვერცხის ფუნქცია ნორმალური, რა თქმა უნდა, არ ანუ რა შეაწუხებს? ციკლი იქნება ძალიან გაიშვეთებული. ანუ ციკლი იქნება, თქვა, არა ყოველ 28 დღეში, არამედ თქვა წელიწადში რამდენ ჯერმე. ციკლი შეიძლება საერთოდაც კი არ იყოს. ასე შეიძლება იყოს გამოხატული თქვა სიზღდენები. ციკლის დროს ძალიან მოზღვაებული არის აი ეს სიზდენა. გარდა ამისა, ასეთ ქალბატონს შეიძლება აწუხებდეს თქვა ჭარბთმიანობა. გინახავთ ხო, აი თქვა როცა ადამიანი არის თქვა მომატებული წონის მქონე, მას ასევე აღნიშნება გამოხატული თმიანობა თქვა სახეზე, ტანზე. ეს არის ნუ როგორც ინსუტიზმი. შეიძლება ასევე გამოხატული იყოს საკუთრივ აკნე სახეზე. და სხვათა შორის ასეთ ქალბატონებს ძალიან უჭირთ შვილის გაჩენა, იმიტომ რომ ანუ საკვერცხები რო არ მუშაობს, ძალიან ძნელია საკვერცხეში კვერცხუჯრედის როგორც განვითარება, ასევე მისი ოვულაციაც, ამიტომ ვერ ფეხმცინდება და შესაბამისად შვილიც ძნელად ან საერთოდ არ ყავს. როგორც უკვე ნახეთ, ესე იგი, როცა ადამიანის ჭარბწონიანი და მას აწუხებს ციკლის ხრივ რაიმე დარღვევა, აუცილებელი არის, რომ მიმართოს უშუალოდ გინეკოლოგს და შეიმოწმოს საკვერცხები ულტრაბგერითი კვლევით და ასევე ჰორმონული ტესტირებებითაც.
რაც შეეხება სამკვლევას თუ რომელი უნდა გაიკეთოს ყველა ჭარბწონილმა ადამიანმა, ალბათ ეს იქნებოდა პირველ რიგში საკუთრივ გლუკოზის რაოდენობის განსაზღვრა სისხლში. შაქრიანი დიაბეტი, მეორე ტიპის შაქრიანი დიაბეტი ძალიან გავრცელებული არის ჭარბწონიანებში. როცა საქმე ეხება შაქრიანი დიაბეტს, ეს ფარული დაავადება. ხტები ადამიანს ისეპარება ეტაპობრივად. შენს გავს, მაგრამ ვერ გცნობ რომ ის გაწუხებს. უბრალოდ აი რაღაცნაირად გიქვეითება მხედველობა. გაწუხებს გულის მიდამო, გაწუხებს თირკმლები, გაქვს მაღალი წნევა. ეს უკვე ნიშნებია შაქრიანი დიაბეტის, მაგრამ შემი შესახება არის იმიტომ, რომ არც კი გიეჭვია რომ შეიძლება გქონდეს აი ამ ჭარბწონიანობის ფონზე შაქრიანი დიაბეტი. ამიტომ თუ ჩვენ გვაქვს ჭარბწონა, ვსაზღვრავთ გლუკოზის რაოდენობას აუცილებლად. იმიტომ რომ ჩვენ ასე უნდა დავიცვათ მხედველობა, დავიცვათ გული, დავიცვათ თირკმლები და დავიცვათ რა თქმა უნდა სისხლძარღვები და ნერვული ქსოვილი. კიდევ ერთი, რასაც მე ალბათ ხაზს გაუსვამდი, ეს არის საკუთრივ წნევის კონტროლი. რა თქმა უნდა, როცა ადამიანი ჭარბწონიანია, მას ასევე აქვს მაღალი წნევაც და მაღალი წნევის შემთხვევაში რა პრობლემაა ის, რომ მაღალი წნევა ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზია ჰემორაგიული ინსულტისა. ამიტომაც არის რომ წნევის კონტროლი აუცილებელია ჭარბწონიანებში და ბარემაქვე, როცა ადამიანი ჭარბწონიანია, იქ რა თქმა უნდა ჩვენ ყოველთვის ვამოწევთ ქოლესტეროლის რაოდენობას სისხლში, ვიდრე ქოლესტეროლი ასევე მავნე ნივთიერება, როცა ის ძალიან ცუდი რაოდენობითა დაგროვებული სისხლში და აზიანებს გულის და სხვა ორგანოების სისხლძარღვებს. ანუ რომ შევაჯამოთ და მოკემონა ხაზზე გავაკეთოთ, როცა ადამიანი ჭარბწონიანია, მან აუცილებლად უნდა გამორიცხოს საკუთრივ ხوارაც ეს ჭარბწონიანობა ჰიპოთირიოზის გამო, კუშინგის დაავადების გამო და ხوارაც ხებს საკვერცხების პოლიკისტოზი და იმავდროულად უნდა ამოწოს მუდმივად არტერიულ წნევა, სისხლში გლუკოზის რაოდენობა და ასევე ქოლესტეროლის შემცველობა. თუ გინდა ბონუსის სახით ვიტყვი იმასაც, რომ როცა ადამიანი ჭარბწონიანია, ხომ ჭარბწონიანებს ხშირად წახვეთ ხოლმე ღამის საათებში ხვინვა, ხო? და ხვინვა სხეულისთვის ძალიან მავნე, ამიტომ ოჯახის წევრები თუ საქმის კურსში არიან, რომ ჭარბწონიან ადამიანს აწუხებს ხვინვა, მათ უნდა იზრუნონ იმას, რომ ეს ხვინვა ადამიანს არ ქონდეს, იმიტომ რომ ხვინვა ასე ერთ-ერთი თითქოს რაღაცა სერიოზული არა, მაგრამ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევი შეიძლება იყოს საძილი არტერიების დაზიანების, ამიტომ ჩვენ ამ ფაქტსაც უდგებით ყურადღებით. ჩემი რჩევა იქნება, რომ ამ რჩევებს კიდევ ერთხელ ყურადღებით მოусმინოთ და ასევე გაუზიაროთ სხვებსაც. ამით გემშვიდობებით, შევხვდებით მომდევნო კვირას კიდევ უფრო საინტერესო თემებით.